ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებლმა ზაქარია ენდელაძემ საკრებულოს ერთწლიანი მუშაობის ანგარიში ჩააბარა. გამგებლმა იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა, რაც დაბა ადიგენში გასულ წელს განხორციელდა. ენდელაძე ამბობს, რომ 2014 წელი განსაკუთრებით დატვირთული იყო და ასეთი მასშტაბური პროექტები წინა წლებში არ განხორციელებულა. Мне марслас тамамат შემიძლია ვთქვა, რომ ამ დონი ამ დოზით ჩვენს რაიონში სამუშაოები არც ერთ წელს არ განხორციელებულა. იცით თქვენ, რომ ავაშენეთ ორი საბავშვო ბაღი ახალი თანამედროვე სტანდარტების დაიგო, გზები მოასფალტდა, სანიაღვრეები გაკეთდა, საკანალიზაციო სისტემა მოწესრიგდა, მომეტნაკლებად რაღაც დონეზე. გამგებლის წლიურ ანგარიშ 30 დეპუტატიდან 27 დაესწრო. ნახევარსაათიანი გამოსვლა გამგებლისთვის არავის შეუწყვეტინებია. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ კი მხოლოდ 4 რეპლიკა გაისმა. სოფელ არლის დეპუტატმა გამგებელს უთხრა, რომ არლის მოსახლეობა ახალციხეზე მგზავრობის ღირებულებას აპროტესტებს. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის დეპუტატმა მალხაზ ბოჩიკაშვილმა განაცხადა, რომ კარგია, რომ დაბაში შარშან საზოგადოებრივ საპირფარეშო გაკეთდა, თუმცა შიგ არც წყალია და სამუშაოებიც არ არის კარგად შესრულებული. ბევრი რამ გაკეთდა საქსკეთოთ, რაღაც ადამიანმა რო დაინახო კეთილი თვალით არ შეიძლება, მაგრამ რაც არის გაკეთებული, უნდა გაკეთდეს, შესრულდეს გაკეთებული ხარისხიანად. რომ ეს რაც არის გამოყოფილი ცენტრალური იქნება თუ ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხები, წყალში ჩაგმინდა და არ გამოვიდეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა თემურ ფეიქრიშვილმა გამგებლს უთხრა, რომ მისი ანგარიში ციფრების თამაში იყო. საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსიც იმდეჯერ გადაიდო, ვიდრე სასურველი კადრები არ დანიშნეს. მისმა კოლეგამ რატი დატალაშვილმა გამგებლს კომპენსაციების თემა გაახსენა და უთხრა, რომ სტიქიური მოვლენების დროს მოსახლეობას წინა ხელისუფლებაც ეხმარებოდა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს მე გითხრათ სიმართლე, ვერ შევაფასებ ობიექტურად, იმიტომ რომ ეს ადამიანები მთელს ვერტიკალში აგრძელებენ თავიდან ბოლომდე ერთი და იგივე რიტორიკით მოვლენების და ფაქტების შეფასებას. მე ვფიქრობ, რომ აცდენილი არიან რეალობას.